Ილამ შვიდობისა დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. Დღეს მსოფლიო დედამიწის დღეს აღნიშნავს, ეს დღე 1970 წლიდან აღინიშნება და მას სხვადასხვა გარემოს დამცველი ორგანიზაციები უერთდებიან. როგორ გაუფრთხილდეთ პლანეტას, რომელზეც ცხოვრობთ, ამას თათა გულიკაშვილი პირდაპირ ეთერში მოგვიყვება. Ილამ შვიდობისა. Ილამ შვიდობის, დიახ, დიახ. დღეს 22 აპრილია დედამიწის დღე და აი ამ დღეს კიდევ ერთხელ ვიხსენებთ რამდენად მნიშვნელოვანი როლი გვაქვს გლობალურ პროცესებში და რამდენად დიდი საქმის გაკეთება შეგვიძლია დედამიწისთვის, თუნდაც კეთილი, თუნდაც სუდი. აი ჩვენ ახლა ვიმყოფებით დენდროლოგიურ პარკში, სადაც ხედავთ ნათელი მაგალითია თუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ აქ და როგორ დავაბინძუროთ გარემო, მიუხედავად იმის, რომ შეგვიძლია აი ასე სუფთა ჰაერზე ვისეირნოთ, დავისვენოთ, სამწუხაროდ ჩვენ ყოველდღურად აი ასე ვაბინძურებთ, თუმცა დღეს აქ თბილ სერვის გუფის და ეკო სერვის გუფის თანამშრომლები დაასუფთავებენ ამ ტერიტორიას. არავინ იცის როდემდე გასტანს ეს ყველაფერი, მაგრამ ნუ ისინი ეცდებიან და ვფიქრობ, რომ ჩვენ დაუფასებთ მათ ამ შრომას. ჩვენთან ერთად იმყოფება თბილ სერვის გუფის დირექტორი დავით ფაჩულია. დილამ შვიდობის, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონო დავით, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია აი ამ პრობლემაზე. არის სიკისკენ ცვლილება? დილამ შვიდობისა, მოგესალმებით მილოსამრეთის მაყურებელს. სამწუხაროდ ძალიან დიდი რაოდენობით შეიმჩნევა დედაქალაქში დაბინძურების ფაქტები, როგორც აყოფაცხოვრების ის სამშენებლო მიმართულებით და აი დღევანდელი დღე არის ზუსტად მსოფლიო დედამიწის დღე, როგორც თქვენ აღნიშნეთ და 193-ზე მეტი ქვეყანა არის ჩართული, მათ შორის საქართველო და მსგავს ღონისძიებები უბრალოდ საზოგადოების ცნობების ამაღლების მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ამ საქმიანობას, ჩვენი მუნიციპალიტეტი ყოველდღურად ეწევა, ამას ვაკეთებ უბრალოდ დღეს გვინდა აი ესე მოკალკე საზოგადოებას დავანახოთ, რომ როგორ ვაბინძურებ, ნახავთ ხო როგორი სილამაზეა, გაყოვებულია ბუნება და ამ დროს რა ხდება, როგორი დაბინძურებულია სამწუხაროდ წლიდან წლამდე მოუწოდებ ყოველდღურად ჩვენ მოკალკეებს, მაგრამ მაინც ძალიან ბევრი ნარჩენი არის, აი ესე უკანონოდ განთავსებული, როგორც ქალაქში, ისე რეკრეაციულ ადგილებში და განსაკუთრებით აი ესე გულსადკენია, როდესაც ესეთ ადგილებში, ესეთ სილამაზეებში, სიმწვანეებში, ხევებში, პარკებში, სკვერებში, რეკრეაციულ სივრცეებში გვხვდება ესეთი მსგავსი დაბინძურება და რა ვიცი, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის, მაგრამ მოქალაქეები თუ არ აყვნენ ამას და პირიქით ხელი არ შეგვიშალონ, ხელს თუ არ შეგვიწყობენ, მხოლოდ მუნიციპალური სამსახურები სამწუხაროდ ფონს ვერ გავალთ რა. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თანამშრომელს აი ამ შრომისთვის, რასაც ახლა ისინი აკეთებენ. მაინტერესებს და ალბათ ჩვენს მაყურებელსაც აინტერესებს, რა ტიპის სამუშაოები ტარდება ახლა, რომ მოგუყვეთ. დღეს ტარდება, ესე იგი, თბილ სერვის ჯგუფის და ეკო სერვისის 50-მდე თანამშრომელია. თბილ სერვის ჯგუფი საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან წამოკრეფას აკეთებს დასუფთავებას, ასევე გვხვდება რამდენიმე ლოკაციაზე სამშენებლო ნარჩენი უკანონოდ განთავსებული, ასევე ეკო სერვისი ახორციელებს მოთირბის სამუშაოებს, როგორც ხედავთ, ბუჩქების სხვა ფორმირებას და ჩვენი ღონისძიების ფარგლებში დღეს დღის ბოლომდე მოწესრიგდება აღნიშნული ტერიტორია, უფრო ლამაზი გახდება მოწესრიგებული სუფთა, რაც თავარია. ოღონდ ეს ყველაფერი უნდა შევინარჩუნოთ რა. და თქვენ ახსენეთ სამშენებლო ნარჩენები, მე კიდევ ერთხელ მინდა შევეხოთ ამ თემას, მიუხედავად იმის, რომ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამაზე. ალბათ აინტერესებთ, სად შეიძლება წაიღონ ეს სამშენებლო ნარჩენები და ისეთი ნივთები, რომლის განთავსებაც უბნის ნაგავსაყრელზე არ შეიძლება. სად უნდა განათავსონ და რატომ არ შეიძლება უბნის ნაგავსაყრელზე ამ ნაგვის დაყრა? ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ აზიანებს ტექნიკას, რომელიც ყოველდღურად ჩვენს ქალაქს ემსახურება. მეორე კიდევ ის, რომ არ არიან ვალდებულები თბილ სერვის გუფის თანამშრომლები, რომ ეს ნაგავი გაიტანონ და მოდით აი ამ ყველაფერზე დეტალურად კიდევ ერთხელ მოუყვეთ. ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, დედაქალაქის მასშტაბით არა მარტო ნაგვის ურნებთან და კონტეინერებთან, როგორც თქვით, აი ესეთ რეკრეაციულ ადგილებში საკმაოდ დიდი ნარჩენი არის უკანონოდ განთავსებული. ეს არის როგორც სამშენებლო ნარჩენი, ისე ავტომანქანის მეორადი ნაწილები, ოჯახიდან გამოტანილი დაძველებული ავეჯი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც ეს ნარჩენი ხდება ჩვენს კონტეინერში, რა თქმა უნდა აზიანებს, იმიტომ რომ ეს დაფარული არის და ჩვენ თანამშრომლები ვერ ხედავენ ამას, ხდება ტექნიკაში, რომელიც აზიანებს, შემდგომ ისევ ექსპლუატაციაში გვაკლდება, დედაქალაქს აკლდება. როგორც აღნიშნეთ, მსგავსი ნარჩენის გატანა თბილ სერვის ჯგუფის პრეროგატივა არ არის, ასე თქვა, ყოველდღიური მის საქმიანობა სამშენებლო ნარჩენის გატანა არ არის, თუმცა როდესაც ის ხდება კონტეინერში, მაინც გვიწევს ამის გატანა. მეორე პრობლემა არის, ერთი პრობლემაა რომ კონტეინერში ხდება, მეორე თუ მიმდებარეთ დატოვებენ
ეს კიდევ ჯობია თუ შეიძლება ასე ითქვა, რადგან ამ შემთხვევაში ხილული მაინც არის, ხედავთ ამ ნარჩენს და ახორციელებთ მის არაგეგმიურ გატანას. საკმაოდ დიდი რაოდენობით არის დედაქალაქში ასე თქვა უკანონო გათავსებული ნარჩენი, როგორც სამშენებლო, ისე მეორადი ნაწილები და ავეჯი, როგორც გითხარით. ამისთვის თვალსერვისის სპეციალური ადგილი არის 15 კილომეტრზე გდანში, სადაც მოქალაქეებს შეუძლიათ აი მართლა მიზერულ თანხებში შემოიტანონ და განათავსონ კანონიერად ეს ნარჩენი. ტარიფები არის დადგენილი თვითთავობის მიხედვით ძალიან მინიმალური, ჩვენ ხელხაზე შეუძლიათ დარეკონ, ეს არის 261-90-50 და დეტალურ ინფორმაციას მიაწოდებენ. უბრალოდ აი მართლა მიზერულ ფასს შეუძლიათ კანონიერად განათავსონ, დედაქალაქი არ დააბინძურონ, ჩვენი სპეცტექნიკა არ დააზიანონ, მოუფრთხილდნენ ამ გარემოს და რა ვიცი, აი ერთად თუ არ ვიზრუნოთ ამ ყველაფერზე, მხოლოდ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვერ დედაქალაქის და მუნიციპალიტეტის სამსახურები ვერ მოერევიან ამ საქმიანობას და იქნება თბილისი მოუწესრიგებელი, ბინძური, დაზიანებული სპეცტექნიკა და ასე შემდეგ. მითუმეტეს ვიცით, რომ არის ჯარიმები და ჯარიმები უკვე არაერთხელ დაწერილა იმ ადამიანებზე, ვინც ასე უკანონოდ ანთავსებენ ამ ნარჩენებს. აი ამის მიუხედავად არაფერი იცვლება, როგორც ხდება? საკმაოდ დიდი რაოდენობის ჯარიმები იწერება, მათ შორის მსგავს ადგილებში ფოტოხაფანგები აყენია ზედამხედველობის ან ზედამხედველობის სამსახურის მიერ, თუმცა რა თქმა უნდა მაინც ძალიან ბევრია ესეთი ნარჩენი. ყოველთვის მოუწოდებთ ხოლმე და აი მსგავსი აქციები კიდევ ერთხელ გამიგებ, მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებამ დაინახოს თუ როგორ ვაბინძურებთ ჩვენ თვითონ ჩვენს ბუნებას, ჩვენს დედაქალაქს, ჩვენს ქუჩებს და მარტო ჯარიმები სამწუხაროდ ამას ვერ ერევა. ას რაღაცა ცნობიერების ამაღლება საჭირო და უნდა გავიაზროთ, რომ ეს ქვეყანა, ეს ქალაქი არის ჩვენი და ჩვენ თვითონ უნდა მივხედოთ. ხელი მაინც არ უნდა შეუშალონ მუნიციპალურ სამსახურებს, თუ არ შეუწყობენ, იმიტომ რომ ამისთვის არაერთი კონტეინერები არსებობს დედაქალაქის მასშტაბით, საკმაოდ დიდია, რომ საყოფაცხოვრო ნარჩენი კონკრეტულ კონტეინერში განათავსო და არა მის მიმდებარედ ან სკვერებში ან რეკრეაციულ ადგილებში, და სამშენებლო ნარჩენი ხო საერთოდ არ უნდა მოხდეს იქ და ამისთვის როგორც გითხარით სპეციალური ადგილია. ხოლო ჯარიმებით სამწუხაროდ ვერ ერევა დედაქალაქი. ფენი შეგნება არის მნიშვნელოვანი და მე ახლა ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო იმ ჩვენს მეზობლებს, რომლებიც დილით მზეზე ადრე იყვიძებენ იმისათვის, რომ ჩვენ სუფთა გარემოში გავიღვიძოთ და გადავაადგილდეთ. მე ზუსტად ვიცი, რომ ისინი როდესაც თავიანთი პერიმეტრის დასუფთავებას ასრულებენ სახლამდე მიმავალ გზაზე, ნაგავით უნდა ხვდათ, კრეფენ სათითაოდ, აგროვებენ და ყრიან. აი ამ ყველაფერსთვის ძალიან დიდი მადლობა და მინდა რომ მაგალითები იყვნენ ისინი ჩვენთვის და ვფიქრობ რომ დედამიწის და ჩვენი პლანეტის მოვლა უნდა დავიწყოთ ჩვენი სადარბაზოდან, ჩვენი ეზოდან. მადლობა ყურადღებისთვის, ბედნიერ დღეს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო ჩვენი კოლეგა ჟურნალისტი თათა გულიკაშვილი, რომელიც ძალიან აქტუალურ, საინტერესო და სასარგებლო თემაზე და უნდა ავიღოთ მაგალითი და მართლა მოუაროთ ერთად ჩვენს ქვეყანას და ჩვენს პლანეტას. კი, სწორად აღნიშნეთ.